ნელობა სამართლებრივ ნორმებს, რა თქმა უნდა, სხვა კანონებსაც საჭიროები და გავა. მარტო საქართველოს მოქალაქეებს, ანუ თანაბრად არიან დაცულები, როგორც საქართველოს მოქალაქე, ეკონომიკის ნომრების ჩაწერა, ფიზიკური სოციალური, სხვა ინტერესი გამიშდეს დავაკავებული კრიტერიუმების მიხედვით. გარდა ამისა, კანონი არ მოქმედებს სასამართლოს სამართლებსაც, თუნდაც იმიტომ რომ რეკომენდაციას გავაკეთე ჯანმრთელობის მდგომარეობის დაცვის სწავლებაში ცენტრალური აპარატის თანამშრომლებმა და ასევე სადისპეჩეროს თანამშრომლებმა მიიღეს მონაწილეობა. სამსახური სპეციფიკიდან გამომდინარე, ჩვენ ცენტრში ხდის დიდი რაოდენობის პერსონალური დაცვის შესახებ ინფორმაცია, რომლის დამუშავების ცოდნის გაღმოება ჩვენი თანამშრომლებისთვის ძალზე მნიშვნელოვანია. მოხარულები ვართ, რომ დღეს ჩვენთან იმყოფება პერსონალური მონაწილეობის დაცვის ინსპექტორის აპარატის წარმომადგენელი და ეროვნულ სასწავლო ტრენინგ ცენტრში, სადაც შესაძლებელია ყველანაირი ღონისძიების ჩატარება, გაიმართა ტრენინგი. დღეს სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის თანამშრომლებმა გაიარეს ტრენინგი პერსონალური მონაცემების დაცვის საკითხებზე. პერსონალური მონაცემები ძალიან აქტუალურია ჯანდაცვის სისტემისთვის ზოგადად, იმიტომ რომ ძალიან დიდი ოდენობის პერსონალური მონაცემები მუშავდება, მათ შორის განსაკუთრებული კატეგორიის მონაცემები. აქედან გამომდინარე, ამ სფეროს თანამშრომლების სწავლება ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის აპარატისთვის, და გადამზადებული თანამშრომლები ხელ შეუწყობენ ამ სისტემაში პერსონალურ მონაცემების დაცვაზე ორიენტირებული სისტემის ჩამოყალიბებას.